Istoriaში არის ერთ-ერთი სამარცხვინო ფურცელი. Მე პიროვნებებს არ ვეხებით, თქვენ არ გიცნობთ პირადად სახელის დღეს გავიგეთ თქვენ. Შესაძლებელია თქვენ იმაზე მეტი გააკეთოთ კასპის რაიონისთვის, ვიდრე შესაძლებელია რომელიმე კასპელი რო ყოფილიყო თქვენს ადგილას, მაგრამ ფაქტი ზოგადად ალბათ ამეთანხმება ყველა ამაში, რომ ფაქტი არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ როცა ადგილობრივ თვითმმართველობაში ირჩევა არა ამ ადგილობრივ თვითმმართველობაში რეგისტრირებული და მაცხოვრებელი პირი. Ატოლი არ რეგისტრირებული და მაცხოვრებელი მე აქ არ მივეცით მა. Რატომ? Არა, აქ არ მივეცით, არ მივეცით, მე გულისხმობ სხვა ფაქტორს. Ანუ ადგილობრივი არ არის, ხვდები? Რამდენი ხანია თქვენ რაც კასპი ხართ ჩამოძანებული? Რაშუაში. Არა, შუაში კი თავში ეს ადგილობრივი თვითმმართველობაში. Ადგილობრივი. Მე არ მომაყრო კანონი არის, დაგუფება სამაზე. ინებეთ, ორივე ინებეთ. ინებეთ რაც არის. წაიკითხეთ. კითხვა თუ იცი, წაიკითხეთ. ეს არის შიდა ქართლის დიპლომი მომიტანეთ. დიპლომსაც მოგიტანეთ. ეს არის შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი. ეს არის საერთაშორისო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების დემოკრატიის საერთაშორისო ორგანიზაცია. სხვა რამეა.
diplomi mai ეს არის დიპლომს მოგართმევ თუ ძალიან გინდათ, მაგრამ ჯერ თქვენი დიპლომი უნდა გვაჩვენოთ და უხაცა სიის და ეძინება. გამარჯობა, შროებნები, კი არა კლასი ხორს ესეშურება. არ არის ეგრე? არ არის?